Sagamom shvidobis ar maldobtrum guiqurebt esa akhalkatsis matritsa gadatsema realobaze romelshit tsxorobt da romelsats shida darguchvenebin. Mokle remarkit davitsqot. Kasulma shabotqviram daadastura sakartvelos mosakhleoba qlav or dapirispirebul banakat gaiqo. Ერთი ნაწილის ბელადი ავლაბარში ახლად გარემონტებული სვეტებიანი კლასიკური ტიპის სასახლიდან გადმოყურებს თბილისის ისტორიულ ნაწილს. მეორე ნაწილის მწვანე ჩემინული ფუტურისტული შენობიდან უყურებს არანაკლებ ისტორიულ უბანს. Შუაში მტკვარი მოედინება. Შეიძლება ითქვას, რომ მოქმედ პრეზიდენტს და მის მთავარ მოწინააღმდეგეს მდინარის საპირისპირო ნაპირებზე სტრატეგიული სიმაღლეები უკავიათ. Სამხედრო სტრატეგიის მიხედვით გადამწყვეტი ბრძოლა დაბლობში, სადღაც რიყის ტერიტორიაზე უნდა გაიმართოს. Თუმცა ამ შემთხვევაში სიტუაცია ოდნავ განსხვავებულია. ბრძოლის ველი მთელი საქართველოა. Გადამწყვეტი ბრძოლის როლი კი ოქტომბერში დაგეგმილმა საპარლამენტო არჩევნებმა უნდა შეასრულოს. Ომების ისტორიაში ბევრი შემთხვევა აღწერილი, როდესაც უფრო მცირე რიცხოვანმა არმიამ მოწინააღმდეგის აღმატებული ძალები დაამარცხა. Საქართველოს ისტორია სავსეა ასეთი მაგალითებით, თუმცა ზოგადად დიდ არმიას წარმატების მეტი შანსი აქვს. Octombrie კი ამა თუ იმ ხარის ყოფთა რაოდენობა ერთადერთი გადამწყვეტი ფაქტორი იქნება. Თუ რა თქმა უნდა არჩევნებს ისე ჩავატარებთ როგორც ევროპულ ქვეყანას, ან თუნდაც ასეთი ქვეყნების პრეტენზიის მქონე სახელმწიფო შეეფერება. Ალბათ ამიტომაცაა რომ ქართული ოცნების გუშინდელი აქციის განხილვისას მთავარ საკითხად რუსთაველზე შეკრებილი ადამიანების რაოდენობა გახდა და არა ვთქვათ ოცნების ლიდერის 20-წუთიან გამოსვლაში გამოთქმული ინიციატივები. Მთავარი რაოდენობა. Თუმცა უფრო მნიშვნელოვანი როგორც ცნობილია დათვლის მეთოდი და თვითონ თვლელია. Შესაბამისად ორივე ბანაკი თავის სასარგებლოდ ითვლის. Ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერებისა და პოლიციის შეფასებით გუშინდელ აქციაში დაახლოებით 30,000 ადამიანი მონაწილეობდა. Ოცნების მომხრეები დაახლოებით 200,000-ზე საუბრობენ. Რამდენი ადამიანი იყო რეალურად გუშინ თავისუფლების მოედანზე რთული სათქმელია. Როგორც აღმოჩნდა საქართველოში თვლაც კი სუბიექტური პროცესია. Ამიტომ შევხვდით რომ გუშინ ქართული ოცნების საარჩევნო კამპანიის ოფიციალურ დაწყებას როგორც ბავშვები ამბობენ ბევრი ადამიანი დაესწრო. Am თავარი ესაა, რადგან გამოჩნდა რეალური შანსი, რომ ქვეყანაში ერთპარტიული მმართველობა დასრულდება. Მოიგებს თუ არა ივანიშვილის კოალიცია არჩევნებს ისეთი დიდი უპირატესობით, როგორც მას გონია ჯერ არავინ იცის. Თუმცა სავარაუდოდ მომავალ პარლამენტში ალტერნატიული აზრის მქონე დეპუტატთა წარმომადგენლობა ბევრად უფრო დიდი იქნება ვიდრე მოქმედში. Და ბოლოს, ისევ რაოდენობაზე. Რამდენი ადამიანიც არ უნდა ყოფილიყო გუშინ პირველი დედაქალაქის ცენტრში, ერთი რამ ეჭვს არ იწვევს. Თითოეული მათგანი იქ ნებაყოფლობით, საკუთარი სურვილით, ყოველგვარი ზეწოლისა და წინასწარ შედგენილი სიების გარეშე მივიდა. Განსხვავებით იმ ადამიანებისგან, რომლებიც წინადღით მეორე დედაქალაქად გამოცხადებულ ქუთაისში აღლუმს ესწრებოდნენ. Მე ვარ მიკროკოორდინატორი და იყოს ხალხი ნაციონალური მოძრაობიდან მუნიციპალიტეტიდან ვარ ჩვენ უქემერიონის მუნიციპალიტეტი იქ უქემერიონის მუნიციპალიტეტში ცხოვრობ თუ მუშაობ არა ის კოორდინატორები ვარ თარჩევი ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორი წარმოადგენლები ხართ რომლებიც დიახ და ჩვენი კოორდინატორი თუ რამდენი ადამიანი ხართ ძალიან ბევრი ვარ ვინ შეკრიბათ ამ ტერიტორიაზე ვიცი რომ სიერს ადგენი შეკრიბეს და მოვდივარ ხალხი და პარტია ოპოზიცია ხართ არა ვარ, ვაჩი ჟურნალისტები ვარ, საინფორმაციო სააგენტო. არა სამთავრობო. Და ვინ შეკრიბა, ალბატონო? ითქვა, ჩამოსულია უ და ბოლო. Ვინ შეკრიბა თქვა, ვინ გითხრა წავოდით აღუმზეო? უფროსებმა, მერია, მუნიციპალიტეტმა. სულ ყველაფერი. გააჟება. უკეთრა, ეს რასიებია. ეს არის ჩემი ხალხი შეიძლება. А ნაციონალური მოძრაობის? А რომელი აღმზონა წავლინა, აღნიშნა ვინ მიდის და ვინ არა, თუ როგორ არის? მე ვარ ჩვეულებრივი მოქალაქე და მინდა მიიღო მონაწილეობა აღმზონზე. რიონგეს ჯგუფის ადგას, რომელიც აღმზონა? არ ვიცი. არ ვიცი. თქვენ ესე კი არაკვირდებით სიტუაციას. მე ვარ ჩვეულებრივი მოქალაქე, რომელსაც ძალიან დიდი სურვილი მაქვს მიიღო დღევანდელ ღონისძიებაში მონაწილეობა. აქ ალბათ კოორდინაციას უწევთ ადამიანებს. წარმოადგენენ მერის ამდენიმე თანამშრომელი შევამჩნიეთ. ეს არის თქვენი მუნიციპალიტეტიდან წარმოადგენლები. თუ როგორ არის? ხალხი მოდის და რა ვიცი, ხდები ჩვენ საკეთო სამეულო. Ანუ ეს არის ვისი დავალება, რომ წინ შეხვდეთ რა მაგლუმამდე მოვლენ. არ ტირდება ამას დავალება, უბრალოდ ჩვენი თითოეული მოვალეობა, თუ ვერ მოდის, რა ვიცი, უმეც ვიცდოთ, სალვები და ულოცავთ დღევანდელ. Ანუ საკრებულოს ყველა დეპუტატი თუ მთელი მერი თან როგორ არის? ყველა ალბათ დეპუტატებს თავისებურად ამათ თავის ამორჩევას შეხვდება, ულოცავთ დღევანდელ დღეს და ისინიც ულოცავენ და ძალიან ბედნიერები არიან, როგორც ხედავთ. რამდენიმე სია შევამჩნიე, რომ ეს კომიკროკორდინ ეს თქვენ რასიებია, ხო? შეიძლება შეგეთქვით, მაგრამ ახლა თავად გითხეთ, ვისაც შეამჩნიეთ. კარგი ხარო.
Cartulii Osnabis Gușindeli acțiis de sarcină campaniei spirului și de gebișe să cred. Matrița și Cartulii Osnabis Agmusul Rebelim Divani, Nodar Haduri. Sagamoshi dobisa batono da raudenobaze kitskvit unda davits. Randomi adamiani iqo gubshi bolos da bolos. Sagamoshi dobisa. Tavisqlobis moedas. Tkuens shesavalshi natkom sitqvas bevs davamatabdi tsin sitqvas zalyan, zalyan bevri adamiani movida gubshin. Erti ram faktia, me Dinamo stadiontan shevuerti adamianta jgubs da ikidan tsamovedi tavisqlobis moedanis da shemizlia sruli pasuxgeblobit gitkhat rom orjel 30000 katsi iqo kholob Dinamoze mosuli atan. Am tkuen martla pikrob tu 300000-ამდე 200000-ის ფანგლებში iqo namdvilad iqo amdeni. Mă gătuit cum ești amuit din zero de sa ciun. Gziaze muzrau bici ese bici dați ce mă uare, cum ești amuit din zda. Da, uite, ho, anu, balax iar gata absolut. Da, uite, asula Costavas Gamzirze, Celiuskinele bici hidze, kad musuli ari ho bolo adamiani. Asero, Saubari ima zero i ho, da, ti atasi vrol me goni ara seriozul. Ora si atasi. Nu, tlahu, da, nu e subiectul, sa kesa. Asta e vrol, zogada, zogada, da, ara marto, a, karamet, tavari problema, romelic, șișem, tvoia și cuernis, economicul, politica și e, sari statistica. Statistica, ski, șișem, tvoia și sodau, sa sero, tsadia rom, adamianeps, an, chuens, oponenteps, ar surt da ina honis realoba, romelic, gușinic. Statistica ze statistica ze zvisaobre Cuiloțaudne, nimțarmate bas, somel, ce este armate bulist, artis, irobe psihic, n-amic ce. Iko Gatska de Buliro, Gushin, coaliția da, iți da, oficialul, sarcino, campania asta, nu, e acție, sore tam, molina se zmeură. Simat, le-ai spus, me, pro detalur, odie, se tocat programa sueludi, factiura, Clavi Howard, Pizina Ivanișului, Gamovida, Isa Ubra, Beusakit, se, magram, raz, detalize buli, arăperi, arăris. Bolos, cartulii oți ne băut, cotii, ghive, saha, ho, muzraoba, ho, sa zgadă, ghive, muzraoba, că hutit voia, mușia, os, programist, sakit, hebze, programist, tezi, sebs. Arseb, os, program, dați, erili, sahi, tu, este, mama, olis, el mă gadă. Ca o tertumai, se gândește, sa zgadă, ghive, muzraoba, da, politicuri, coaliția, da, mocala, kita, politicuri, ghive, tine, ba, cartulii oți ne va, mi-o, hedau, dimisar, sam, eu, se, te, ghive, sahi, leu, Maciorii absoluturi, Ganshoeva. Tu înțelegi că coordonarea are. Asta e cu Iulia. Politicuri gaertiene, banu, politicuri partia Cartuliot Sneba, coaliția Cartuliot Sneba, ertertim tavari, națiili, da, șemat geneli. Race e heba programas. Tavistavac, Hadia, Roca, Moedan Zearis, Orasieta si Adamiani, Matan, Saubari, concretul Ciprebze, da, se șemdeg, Iho, Aris Dalian Tuli. Tu ți-ai gândit că flyere, bi s-a dat Adamianem și ezlu ceaiță, da, tavian ti oțnevi. Ai mai principi ce ezlu voda, dar e gândit că flyere, bi romul, zis, dacă zirita e tezi sebi, ezlu e voda sa program. Sa programul, zirita e tezi sebi, Aris Gazeci, Cartul oțneva, romul, sa se vedea uric, dat mat, da, ma Icaris, Mokwanili este informația, a se vedea, memi da gitratrom, am tutisatus, holod economicaș, holod economicaș. Texmeti Tomi Gwoks, romanii care au scris. Tavi Texmeti Tomi Arikneva, Gankutni Limisa, Tusata Kola, Damian Matsaki, tot un specialist, Biscan Hilvis, Sagania, Ishovel Driurat, ce n-am sucit, Vagzile, Tumșoba, Simazerom, deci documente, Tavi Kwanu, Tsaki Tuhat, documente. Sam Tomze. Tavi Stavot Schadia. Ram din Gergele, vașim să-i des texte. Tavaria, ce n-am uvirot, ichidan, cu el a ispnit și nu-l-o animarțuale, romelic, cu el a zis alien, a zuhep sa cartolos musahleova, ce n-am tavaria muțanaris, Adamiani, schorebis, pirobebis, gaun, jobeseva, ce n-am programis tavaria musahleova, ce n-am tavaria, Adamiani. Și să vă amisat, cu el am imartulebit, ce n-am tavaria, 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 ce n Da, ახლობით ორ კვირაში ცოტა უფრო ადრე გვექნება ასეთი ერთი დოკუმენტი, თუმცა საუბარი იმაზე ჩვენი ოპონენტების მხრიდან, რომ აი ქართულ ოცნებას არ აქვს პროგრამა, არის აბსოლუტურად არასწორი, ყველა მიმართულებით, აბსოლუტურად ყველა მიმართულებით, ჩვენ გვაქვს უკვე გამზადებული პროგრამული დოკუმენტი და ჩვენ უკვე ზუსტად ვიცით, როდის რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ იმისათვის, რათა
ქართული ოცნების ასრულება არ იყოს ძალიან შორეული პერსპექტივა. ეხლა ვერ კითხავთ, როდესაც ამბობთ, რომ ეს არის მორგებული ადამიანებზე, უნდა გაითვალისწინოთ ადამიანების სურვილები, მათი პრობლემები. ძალიან ხშირია საქართველოში არსებობს ესეთი ტერმინი, ხო, საზოგადოებრივი დაკვეთა. Ეს საზოგადოებრივი დაკვეთა რას ნიშნავს, იმართლა გითხრათ, ძალიან რთული გასაგებია, იმიტომ რომ საზოგადოებრივი დაკვეთა შეიძლება სრულად არ იყოს რაიმე გონიერი დაკვეთა. Ანუ პარტია იდეაში პარტიებს უნდა ქონდეს თავიანთი იდეოლოგია, თავიანთი პროგრამა და მოსახლეობა მან უნდა მოიწონოს ის პროგრამა და იდეოლოგია, არ უნდა მოიწონოს. მოსახლეობაზე მორგება პროგრამის ეს რაღაც პოპულიზმია. Მან თუ არ მიდიხარ შემთხვევაში. Არა, არავითარ შემთხვევაში პირველი რაც მე მინდა გითხრათ და მე მინდა გავიმეორო კოალიციის ლიდერის სიტყვები, რომელიც მან გუშინ თქვა თავისუფლების მოედანზე, ყოველას კარგად ახსოვს, რომ ჩვენ არ მოვდივართ, იმიტომ რომ ადამიანები მოვატყილოთ, ჩვენ ვერ შევპირდებით ამ ადამიანებს სასწაულის გაკეთებას. Ჩვენ გავაკეთებთ შესაძლებლის მაქსიმუმს, მაგრამ ჩვენ არ მოვატყილებთ ამ მრჩევას. Მე ამოვიწერე 4 დაპირება, რომელიც აქამდე ესე გავიგე ეკონომიკის დარგში, ეს არის პენსიების თემა, უფასო დაზღვევის თემა, სოფლის მეურნეობის დახმარება, სუბსიდირება, ფონდის შექმნა, როგორც გნებავთ და დაუბეგრავი მინიმუმი. Მოდი პენსიებით დავიწყებ. 220 ლარი პენსია. საქართველოში არის დაახლოებით 800,000 პენსიონერი, სტატისტიკაზე კი თქვით, რომ ყოველთვის სწორი არ არის, მაგრამ მე მგონი ამ შემთხვევაში ძალიან დიდი განსხვავება არ იქნება. Ჩემი გათვლით ძალიან მარტივია, ხო, 800,000 ამროლებ 220-ზე, ამროლებ 12-ზე. ყველა შეუძლია ამის გაკეთება, 2 მილიარდს სცილდება. ქვეყნის ბიუჯეტი დაახლოებით 8 მილიარდია. Ამ წუთში მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოს საპენსიო სოციალური დაზღვევაზე საქართველოს ხარჯავს დაახლოებით 1.5 მილიარდ ლარს. დიახ, მაგრამ კიდე 1 მილიარდი ემატება დაახლოებით. არ ემატება 1 მილიარდი, მაგრამ აქ არის ერთი მთავარი მომენტი, რომელზეც ჩვენ უნდა მივიდეთ. ჩვენი ამოცანა, რომ პენსიონერებს კონდეთ ღირსეული ცხოვრების შესაძლებლობა. ამ ადამიანებზე უნდა ვიზრუნოთ ჩვენ, მათმა შვილებმა, შვილიშვილებმა. მათი რაოდენობა სამწუხაროდ ძალიან ბევრი არ არის. მოგეხსენებათ, რომ მკვეთრად არის საქართველოს შემცირებული სიცოცხლის საშუალო ხანგრძლივობა. Და ამ ადამიანებს რო 800,000 ცოტაა, იმიტომ თქო თუნდაც 800 მე გეტყვით თქვენ თუ აიღეთ ნებისმიერ ნებისმიერ სამწუხარო ის არის, რომ ჩვენთან შრომისუნარიანი მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი აქვს ქვეყნიდან გასული და ამიტომ არის ასეთი მდგომარეობა. და პრობლემა რომელიც არის, მდგომარეობს იმაში, რომ ამ ადამიანებს უნდა ქონდეთ ღირსეული ცხოვრების შესაძლებლობა. ეს იქნება და პირველი რაც უნდა გაკეთდეს არის ის, რომ პენსიით მათ შეძლონ არსებო. Ამას არავინ არ უარყოს, ბატონო, და უბრალოდ მე მახსოვს თქვათ იგივე ზურაბ ჯვანიას განცხადება 2003 წელს, ჯერ კიდევ შორეულ 2003 წელს, როდესაც ის ამბობდა, რომ პენსიები უნდა გაიზარდოს. Ну, $100 იყო მაშინ საუბარი. Ა, მაშინ იყო საარსებო მინიმუმამდე. Საარსებო მინიმუმი, შემდეგ $100 და ჩვენ უყურებთ ამ $100-ზე თუ მეხსიერება არ მღალატობს, 2007 წელს იყო დღევანდელი ხელისუფალი, როცა წინა საარჩევნო კამპანიას ატარებდა. თუნდაც საარსებო მინიმუმი ავიღოთ პენსია, ფაქტია, რომ ჯერჯერობით საარსებო მინიმუმამდე არ მისულა. თქვენ პრაქტიკულად კონკრეტულ რისკს ასახელებთ? ამის გარჩევალობა შორს აკვირდება, რატო 220 და არა რატო 230 არა, ანუ 215 არა. ამას დავანებოთ ამიტომ თავი, მაგრამ ისე კონკრეტული რისკია. მხოლოდ და მხოლოდ ესე ჰაერში გამოკიდული. არ არის გამოკიდული ჰაერში, მე გითხარით, რომ ჩვენთან თავად ბრძანეთ, რომ უამრავი ადამიანი მუშაობს, მაღალი დონის სპეციალისტი. Ჩვენ ყველა ჩვენს დანაპირებს აქვს ფინანსური ეკონომიკური გაანგარიშება და ჩვენ შეგვიძლია სრული პასუხისმგებლობით ვთქვათ, რომ ყველა იმ მიმართულებით, რა შეპირებასაც ჩვენ გავაკეთებთ, ან გაგვიკეთებია აქამდე, ან გავაკეთებთ, ის იქნება გარანტირებული და გამყარებული. ჩვენი მთავარი ამოცანა არის, ერთ-ერთი მთავარი, რა ჩვენ საშუალებას მოგცემს, გავზარდოთ პენსიები და ასე შემდეგ, არის ის, რომ გავზარდოთ დასაქმების მაჩვენებელი, გავზარდოთ მთლიანი შიდა პროდუქტი, გავზარდოთ ეკონომიკა, რაც ჩვენ საშუალებას მოგცემს, რომ ძალიან მალე საქართველოს მოსახლეობა მიგზნოს შვება და აღმოჩნდეს სრულიად სხვა რეალობაში. მოდი გავიაროთ კიდევ ერთხელ, ხო, პენსია, უფასო დაზღვევა, სოფლის მეურნეობის დახმარება. პრინციპში ამ სამ პუნქტში ეს სამი პუნქტი აბსოლუტურად იდენტურია იმისი, რასაც ხელისუფლება საუბრობს. ვერ გეტყვით, რომ ეს არის იდენტური. ყოველ შემთხვევაში, ანუ პენსიების ზრდა, იქ შეიძლება რისკებში იყოს განსხვავება, მაგრამ საუბარია მუდმივად პენსიების ზრდაზე. ნუ დაზღვევის პროგრამებზე, მოდი შევთანხმდეთ, რომ აქვს მათ არა აქვს დაუშვათ საყოველთაო უფასო დაზღვევა, მაგრამ რაღაც ყოველ მეორეს დაზღვევა აქვს ამ შემთხვევაში და ნუ სოფლის მეურნეობაზე წელს იყოს საუბარი, რომ 150 მილიონით იზრდება თუ 180 მილიონით იზრდება. ეს რა არის? უბრალოდ ერთი რამ მაინტერესებს. იდეოლოგიური ბრძოლა თქვენსა და ხელისუფლებას შორის პრაქტიკულად არ მიმდინარეობს. აქ ხა საუბარია იმაზე, რომ მე უფრო მეტად ვენდობი, თქვა ბიძინა ივანიშვილს და მის გვერდზე მყოფ ხალხს თუ მიხეილ სააკაშვილს და მის გვერდზე მყოფ ხალხს. აქ აბსოლუტურად იდენტური თემებით ვაჭრობთ. შეიძლება თემები არის ის თემები, რომელიც რეალურად ტკივა საქართველოს და ეს თემები დამერთანხმებით, რომ მართლაც
ყველაზე მნიშვნელოვნად სტკივა საქართველოს და ქართველ ხალხს, საქართველოს მოსახლეობას. თავისთავად ცხადია, რომ ჩვენ არ ვართ ახლა იმ პროცესში, რომ ვიღაცა შევეჯიბროთ, რომ მე უკეთესად დაგპირდები და მე რომ მოვალ ისევე არ გავაკეთებ. Როცა ჩვენ საუბრობთ სოფლის მეურნეობაზე, ჩვენ გვაქვს რეალური პროგრამები, ჩვენ გვაქვს რეალური ხედვა იმისა, როგორი უნდა იყოს საქართველოს სოფლის მეურნეობა და ჩვენ დანამდვილებით ვიცით, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობის ფეხზე დაყენება წარმოუდგენელია სახელმწიფო დახმარების გარეშე. მოგვიყევით, როგორ ხედავთ? Კი ბატონო, მაინტერესებს. დაახლოებით. ეს არის სასოფლო სამეურნეო. ყველაზე საინტერესო კითხვა ხო როგორ არის? Კი ბატონო, გასაკვირველია. რა გასაკვირველია? ეს არის პირველი სასოფლო სამეურნეო ინფრასტრუქტურის შექმნა. ადამიანისათვის სოფლად ცხოვრება არ უნდა იყოს დამატებითი ტვირთი. ისედაც გასაგებია, რომ სოფლად ცხოვრება ყოველთვის სხვა პირობებს უკავშირდება და ამ დროს დღეს განსაკუთრებული პრობლემაა ეს. გზები სასოფლო. ეს არის სარწყავი სისტემები, ეს არის დაუშვათ იგივე შხამქიმიკატების შემოწმება, კონტროლი, ხარისხის კონტროლი ზოგადად, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა ვაწარმოოთ სოფლის მეურნეობაში პროდუქცია, ამ პროდუქციას უნდა ყავდეს მყიდველი და ეს მყიდველი მხოლოდ საქართველოს მოსახლეობა არ უნდა იყოს, ჩვენ უნდა გავიდეთ დიდ ბაზრებზე, მათ შორის უნდა გავიდეთ ევროპის ბაზარზე. მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს ჩვენი სოფლის მეურნეობა, რომელ გარემოზე. ჩვენ თუ არავიღეთ თავიდანვე სწორი აქცენტები და ჩვენ თუ არ განვავითარეთ სოფლის მეურნეობის ის დარგები, რომლებსაც აქვს კარგი პოტენციალი, პოტენციალი იმისა, რომ ქვეყანა გაიყვანონ ევროპულ ბაზარზე, მაშინ უბრალოდ წყლის ნაყვა იქნება ეს ყველაფერი. ანუ ჩვენ სტრატეგიული ხედვა უნდა გქონდეს იმისა, რა მიზანს ვისახავთ, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობის მიზანი უნდა იყოს პირველი საქართველოს სასუფსათო უსაფრთხოების უზრუნველყოფა და ამავე დროს უნდა იყოს ევროპული და მსოფლიო ბაზრების ათვისება იმ სეგმენტების, რომელზეც ჩვენ გვაქვს ჩვენი ასე ვთქვათ უპირატესობები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ როგორ ესეც გასაგებია, იმიტომ რომ არის ამისი გამოცდილება, მათ შორის არის გამოცდილება, რომელიც დაგროვდა კონკრეტული მიმართულებებით თესლის გამოყვანა. სახელმწიფო პრაქტიკულად გამოდის, რომ ყველაფერს აკეთებს. არ აკეთებს სახელმწიფო არაფერს, სახელმწიფო არანაირად. პირი, ვერანაირად ვერ დაგეთანხმებით. სახელმწიფო ქმნის პირობებს იმისა, რომ ქართველ გლეხს, ქართველ ფერმერს კონდეს შესაძლებლობა გახდეს კონკურენტული არა მარტო მსოფლიო ბაზარზე, არამედ საქართველოს ბაზარზე. თუმცა ხა თქვენ ესეთი ინფრასტრუქტურა ჩამოთვალეთ, არ ამგონია რომ გლეხებთან თვითონ შეძლონ. რა ზუსტად ამაზეა საუბარი? ზუსტად ამაზეა საუბარი, რომ რა დაახლოებით გათანხაზია ლაპარაკი და რა დროზე, რა პერიოდზე. დღემდე ხელისუფლება ყოველთვის ამბობდა და აპელირებდა იმაზე, რომ სოფლის მეურნეობა წამგებიანია, იმიტომ რომ გლეხებმა თვითონ გააკეთონ ეს სარწყავი სისტემები და ასე შემდეგ და ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ აი ხელისუფლება 8 წელია, ახლა ხელისუფლების სათავეშია და მათ დღეს გაახსენდათ სოფლის მეურნეობა. არა ბატონო, დაახლოებით 17-18 წელია ესენი ხელისუფლებაში არიან და 17-18 წლის განმავლობაში მხოლოდ ახლა მას შემდეგ, რაც პოლიტიკურ ასპარეზზე გამოჩნდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი, გაახსენდათ, რომ საქართველოს სოფლის მეურნეობა ჭირდება გადარჩენა და დახმარება ჭირდება და აი ის 150 მილიონი ლარი, რომელსაც წელს ხარჯავენ სოფლის მეურნეობაში, არის მიზერი. მე გეტყვით, რომ რამდენიმე სამინისტროს მიულინების თანხა უფრო მეტია ვიდრე 150 მილიონი ლარი. ქერა თანხას ვარაუდობთ, რომ დაიხარჯება სოფლის მეურნეობაზე. თქვენ იცით, რომ ჩვენ ვაპირებთ, არის რამდენიმე ასე ვთქვათ პროექტი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არის გაცილებით მეტი თანხა ვიდრე არის 150 მილიონი, ჯერადად მეტია ეს თანხა. მე უბრალოდ დღეს არა ვარ უფლებამოსილი ვისაუბრო ყველა იმ ციფრზე, ამის დრო მოვა, ძალიან მალე მოვა, ეს არ იქნება ოქტომბერში და სექტემბერში, უკვე ივნისიდან რამდენიმე დღის შემდეგ ჩვენ უკვე დავიწყებთ ამ კონკრეტული ციფრების გაჟღერებას, თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ უკვე გავაჟღერეთ რამდენიმე ასეთი ციფრი, მათ შორის ერთი თქვენ ბძანეთ, მეორე იგივე დაზღვევას რაც შეეხება, მე შემიძლია გითხრათ, რომ ესეც გაანგარიშებულია და დღევანდელი ბიუჯეტი იძლევა შესაძლებლობას, რომ საქართველოს ყველა მოსახლეს ჰქონდეს ელემენტარული, მინიმალური, მაგრამ მაინც სადაზღვევო პაკეტი, რომ ადამიანს ავადმყოფობის არეშინოდეს. რას ვაკლებთ ამ თანხას? თანხა გაიზრდება. ძალიან ბევრ რამეს შეიძლება მოვაკლოთ. ეს თანხა. რა ხარჯები უნდა შევზღუდოთ ბიუჯეტიდან? ძალიან დავიწყოთ იმით, რომ უზარმაზარი ბიუროკრატიული ხარჯები, არა აპარატი, არამედ ხარჯებია ბიუროკრატიული. შეძენები, მშენებლობები. ბიუროკრატიული აპარატის დიდია. ახლა თქვენ წინასაარჩევნო კამპანიაში ხართ, მესმის და არ გინდა თქვა, რომ ვიღაცა გასათავისუფლებელია, მაგრამ. მოდით ასე ვთქვათ. შენი ინფორმაციით დაახლოებით 15000 საჯარო მოხელეს. სრული პასუხისგებლობით გეტყვით, რომ ჩვენ არ მოვდივართ ხელისუფლებაში, იმიტომ რომ ადამიანებმა დაკარგონ სამსახური. ჩვენ არ მოვდივართ იმისათვის, რომ ადამიანებს დაუწყოთ ახლა იმაზე, რა ვქეთ, თქვენ წინამთავრობასთან რატო თანამშრომლობთ? არა, წინამთავრობასთან თანამშრომლობთ, ამიტომ ოპტიმიზაცია ჭირდება თუ არა ბიუროკრატიულ აპარატს? ყველაფერს ჭირდება დათვლა. ყველა ადამიანს უნდა ქონდეს ფუნქცია, რომელიც მუშაობს და რომელსაც ჩვენ ხელფას ვუხდით, მას უნდა ქონდეს ფუნქცია და
ის ამ ფუნქციას უნდა ასრულებდეს. ეს არის ამოსავალი პრინციპი. Არც ერთი პროფესიონალი, არც ერთი მაღალკვალიფიციური სპეციალისტი სამსახურს არ დაკარგავს და ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პანაცეა არ უნდა იყოს შტატების შემცირება, უამრავი რეორგანიზაცია და ბიუროკრატია უნდა შექმნას ისტორიული მეხსიერება. Ხშირ შემთხვევაში სამინისტროებში არიან ადამიანები, რომლებმაც არ იციან რა ხდებოდა იმ სამინისტროებში 2-3 წლის წინ. შესაბამისად, ჩვენ ეს ხაზი უნდა შევინარჩუნოთ. Თუმცა ზოგადად 135,000 საჯარო მოხელე. Მოდით ამაზე დღეს ნუ ვიმსჯელებთ, 135,000 ბევრია თუ ცოტა, მთავარია ის 135,000 რასაკეთებს. Და რა ამოცანები აქვთ მათ შესასრულებელი. Და როგორ აკეთებენ ისინი ამ საქმეს. Ამაზე ვისაუბროთ მას შემდეგ, რა ჩვენ უფრო კონკრეტულად ჩავიხედავით ყველა სამინისტროს მუშაობის პრინციპებში. Ჩვენ რა თქმა უნდა ვიცით, მაგრამ ჩვენი ინფორმაცია მაინც ახლა არის. Არ არის ინსაიდერული, ჩვენ ბევრი რამ ცხადია, რომ გვაქვს ინფორმაცია, მათ შორის ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენი გამოცდილებიდან არის მიღებული, მაგრამ თავისთავად ცხადია ძალიან ბევრი თემაა, რომელზეც ჩვენ არჩევნებამდე გავცემთ ზუსტ პასუხებს და ყველას ეცოდინება, რას როგორ ვაკეთებთ. Მე ველოდები პირველ რიგში თქვენს პროგრამას, რომელიც ორ კვირაში იქნება. დაახლოებით 10 ივნისისათვის. Პროგრამა არის, თქო გითხარით, მე შემილია. Ჩვენ ვერ წავიკითხავ, გასაგებია. მე შემილია, ჩვენ გვაქვს რამდენიმე, ხო, ჩვენ გვაქვს რამდენიმე ვარიანტი ამ პროგრამის, მათ შორის არის 16 ტომიანი, არის თითეული მიმართულებით 10-10 გვერდი, გვაქვს კიდე უფრო ნაკლები, გვაქვს ეგრეთ წოდებული message box-ები, ანუ კოალიციაში ამ მიმართულებით მიმდინარეობს ძალიან სერიოზული მუშაობა. ძალიან სერიოზული, ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს და მე გარწმუნებთ, რომ ჩვენ თვისებრივად სხვანაირ პროგრამას წარუდგენთ. ძალიან დიდი მადლობა იმედი. მათ შორის 7 ივნის ქალაქ ქუთაისში. ხო, მე ის გავიგე, რომ ეს სხვადასხვა ქალაქში, სხვადასხვა პროგრამა, სხვადასხვა პუნქტებს გამოთქო. ეს ძალიან საინტერესო ის არის, როგორია ინიციატივა თუ იდეა. ჩვენ უნდა მივიდეთ ყველა ადამიანთან. ეს დოკუმენტს ველოდები, ოღონდ მოკლეს და თუ შეიძლება 100 გვერდზე მეტი ნუ იქნება. არ იქნება, იქნება დაახლოებით აი 50 გვერდი ერთი დოკუმენტი და დაახლოებით 150 გვერდი შედარებით უფრო ფართო დოკუმენტი. ძალიან დიდი მადლობა. ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი ნოდარ ხადური იყო ჩვენი სტუმარი. Დღეს ცნობილი გახდა, რომ განათლების მინისტრის ბრძანებით გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი მაია მიმინოშვილი თანამდებობიდან გაათავისუფლეს. ოფიციალური ფორმულირებით, გაშვების მიზეზი რეფორმების განხორციელების პროცესში პრინციპული შეუთავსებლობაა. თუმცა თავად ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელი გადაწყვეტილებას გუშინდელ აქციაში შვილის მონაწილეობას უკავშირებს. Საკუთარ პოლიტიკური აქტივობით ხსნის მაია მიმინოშვილის თანამდებობიდან გათავისუფლებას მისი ძმაც, ცნობილი მუსიკოსი ჯგუფ შინის დამფუძნებელი ზაზა მიმინოშვილი. Принципში ინფორმაცია საქართველოს მოქალაქეების სამსახურიდან პოლიტიკური ნიშნით დათხოვნის შესახებ ადრეს ვრცელდებოდა. თუმცა მაია მიმინოშვილის შემთხვევა მაინც განსაკუთრებულად შეიძლება ჩაითვალოს, თუნდაც მისი თანამდებობიდან გამომდინარე. Სულ 2-ოდე წლის წინ პრეზიდენტმა სააკაშვილმა მიმინოშვილის დამსახურება ქართველი ერის წინაშე მასთან პირად შეხვედრაზე შეაფასა. ქვენი შვილი აპარებდა ხო წელს? მა სამაგისტრო პროგრამას. და როგორ ვერ ჩააპარა? ვერ გადალახა მინიმალური კომპეტენციის ზღვარი ანალიტიკურ წერაში სამწუხაროდ. Da, ბილეთები ხო ქონდა წინასწარ? მე კი. ვერ საკუთარ შუს როგორ არ მიეცით ბილეთს? ძალიან. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით. მე ვიცი რა ტრაგედია დედასთვის, როცა შვილი ვერ აპარებს. მაგრამ მე ფიქრობ ეს არის ჩვენ ამას ვეღარ ვამჩნევთ, მაგრამ გუშინ რომ მოუკარი თვალი რომ თქვენ ბავშვმა ვერ ჩააპარა, რაც რა თქმა უნდა თქვენ ყველაზე ცუდი რამე რა შეიძლება რაც მოხდარიყო. ძალიან მომაგვიამაყენთ, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ აი როცა ამ რა შექმნა ვარდების რევოლუციამ რა, პოლიცია მარტო თუ ეს ფასადები თუ ქსები, მე ფიქრობ ყველაზე მეტად შექმნა ეს სოციალური სამართლიანობა და სამართლიანობა საერთოდ, რომ ვისი შვილიც არ უნდა იყო, რა კავშირებიც არ უნდა ქონდეს, არაფერს არ შეიძლება. თუ შეძლებს შენ თვითონ, შეძლებს თუ რაღაც მიზეზებს გამო ვერ შეძლებ, ვერავინ ვერ გეშველის. Da, მინდა მაია გითხრათ მართლა ახლა თქვენზე პირადად და ალბათ და ბევრ თქვენასთან ადამიანზე გას ეს ქვეყანა. ამისთან რაღაცაზე თქვენ შეგააკეთეთ ამ გამოცდების თავიდან ჩამოყალიბება ორგანიზება. მე მინისტრი იყავით რაღაც პერიოდში, იმავე სამინისტროში დაბრუნდით უფრო შედარებით ფორმალურად დაბალ თანამდებობაზე და არ გაბრაზდით ამაზე, რაც საქართველოს ყველას რეზიდენტობა უნდა და ახლა მინისტრი როცა იყო ადამიანი და მე ვიღაც მინისტრის ქვეშ ნიშნავენ ეს და ამას აგრძელებს თავდადებულად მუშაობას, ამას განსაკუთრებული პატრიოტიზმი უნდა, განსაკუთრებული პატიოსნია მართლა. Და მე მინდა
დღეს აკორდენთან არა, მაგრამ მოგცეთ ამისთვის, მაგრამ და ესეც ეს დროს დადგება. ანუ კიდე დამაჯუნდოვეთ ორდენით. მეტის გეკუთეთ, მეტის გეკუთეთ. ღირსების ორდენი ვიცით ხარ. მეტის გეკუთოთ, მაგრამ მინდა მართლა გითხრათ ადამიანო მადლობა. იმიტომ რომ მართლა მე ფიქრობ თელმა საქართველომ და იამაყოს თქვენით, თქვენი თანამშრომლების საქმიანობით და იმ ძალიან დიდი ისტორიული საქმით, რომელსაც თქვენ აკეთებთ. Ეს უ ორიოდე წლის წინ მოხდა. ქართული წინასაარჩევნო პერიოდის თავისებურებებზე მატრიცაში პოლიტოლოგი ხათუნა ლაგაზიძე. Საგამომშვიდობისა ხათუნა, სანამ ამ კონკრეტული საქმის განხილვაზე გადავალთ, მინდა ჯერ გუშინდელ აქციაზე კითხოთ, გუშინდელ კამპანიის დასაწყისზე. Რამდენად შთამბეჭდავი და დამაჯერებელი იყო თქვენთვის? გვისმენთ მე და ბატონი ნოდარი, რაზეც საუბრობთ. Არის თუ არა რაღაც პრინციპული განსხვავება ნაციონალურ მოძრაობასა და კოალიცია ქართულ ოცნებას შორის, თუ არ ჩავთვლით პერსონალურ დონეზე, ადამიანების დონეზე, ვთქვათ, რიტორიკაში, პროგრამაში, დაპირებებში, როგორ ჩანს ეს, ვთქვათ, პოლიტოლოგის თვალით? მოგესალმებით. Მოკლედ შემიძლია გითხრათ, რომ არსებითი განსხვავება და ვეცდები ჩამოვაყალიბო რამდენიმე ძირითადი მიმართულება ამ განსხვავებისა. უპირველეს ყოვლისა, მინდა ზოგადად შევაფასო გუშინდელი დღე და ზოგადად შეფასება ასეთი იქნება, რომ გუშინ ფაქტობრივად თბილისმა არჩევნებამდე 4 თვით ადრე საკუთარი არჩევანი დააფიქსირა და დღეს ჯერი რეგისტრირდა. თქვენ იმ აზრს უჭერთ ხალხს, რომ გუშინ 300,000 ადამიანი იყო ქუჩაში? არა. მე ამ შემთხვევაში მთვლელებს ვერ ჩავეჭრები, მაგრამ არც 30,000 რომ არ ყოფილა, ფაქტია. დაახლოებით ალბათ საუბარია 100,000-ის ფარგლებზე, მაგრამ ზოგადად აქ არსებითი გახლავთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ის, რომ გუშინ ამ ხალხმა დააფიქსირა ამ ხალხის მზაობა, იყო არა იმის დასტური, რომ ისინი ბიზინა ივანიშვილის მხარდამჭერები არიან, არამედ უპირველეს ყოვლისა იყო იმის დასტური, რომ ამ ხალხმა დაიჯერა, რომ მათ საკუთარი მომავლის შეცვლა შეუძლიათ, რაც ყველაზე არსებითია. იმიტომ რომ ბოლო წლების წნეხის ფონზე ეს იყო პირველი რეალურად იმედიანი და რეალურ შედეგზე ორიენტირებული მანიფესტაცია. მინდა გითხრათ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ასეთი მასშტაბის აქცია პირველი არ არის თბილისში, თუმცა გვახსოვს, რომ ის შედეგები, ის აქციები, ნუ უშედეგოდ დასრულდა, შეიძლება ესე ითქვას. რა განსხვავება, რა თვისობრივი განსხვავება არ თქო გუშინდელსა და 3 წლის წინანდელს, 5 წლის წინანდელს, 7 წლის წინანდელს შორის? ჩვენ პირველად არ არის, რომ რუსთაველზე ბევრი ხალხი იკრიბება რაღაცას აპროტესტებს. მე არ ფიქრობდება ესე. გეთახმებით, ძალიან საინტერესო კითხვაა და საკმაოდ რთული. მაგრამ არსებითი გახლავთ სწორედ ისე, ჩემი დაკვირვებით, რომ ხალხმა შეძლო და საკუთარში ზლია და როგორც მოგახსენეთ, ირწმუნა ის, იგივე 2008 წლისგან განსხვავებით, რაც პრინციპული სხვაობა, ირწმუნა ის, რომ მათ ხმას და მათ არჩევანს შედეგი ნამდვილად ექნება. ეხლა რაც შეეხება კონკრეტულად იმ არსებით განსხვავებებს, რომელზეც თქვენ საუბრობდით, მე მინდა ორი არსებითი განსხვავება გამოვყო ამ ეტაპზე. ერთი გახლავთ ის, რომ რაც რეალურად თითქოს საკურველი არც უნდა ყოფილიყო და ზოგადად პოლიტიკური სპექტრის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი პოპულარული და აქტუალური თემატიკაა, ეს გახლავთ სოციალური თემატიკის წინაპლანზე წამოწევა, რაც ქართული ოცნების საფირმო ნიშნად იქცა, მიუხედავად იმისა, რომ აი დღესაც მოვისმინეთ ჩვენ, ისინი კონკრეტული ციფრების დასახელებას ჯერჯერობით თავს არიდებენ. როგორი გასაკვირიც არ უნდა იყოს პრინციპში, მამაწერ ჩაგიჭრებით, გასაგებია, რომ ქვეყანაში არის ძალიან მძიმე სოციალური ფონი. თავისთავად ხატია. შესაბამისად, არ ამგონია, რომ გამოჩნდეს რომელიმე პარტია, რომელიც თქვა რაიმე სხვაზე აპელირებდეს. ხო, ჩვენ გვასწავლეს ქრისტიან დემოკრატების წინასაარჩევნო სლოგანი, საერთოდ რაღაც ტარიფებს ეხებოდა, ტარიფების შემცირებას. ანუ წმინდა, მოდი ესე ვიტყვი, რბილად ვიტყვი, არ მინდა რომ გამომივიდეს, ეს არის აღმოჩენილის მოსყიდვა, მაგრამ გარკვეულწილად ეს გავს, ეს დაპირებები აღმოჩენილის მოსყიდვას. და ყველა პარტია ამას მიმართავს პრაქტიკულად. გვაქვს თუ რა ჩვენ იდეოლოგიური ჭიდილი ქვეყანაში პოლიტიკურ პარტიებს შორის? თუ ხედავთ ამას, რომ ვიღაც არის, ეხა მემარცხენე მემარჯვენე ყველაზე მარტივი დაყოფაა, ხო, მაგრამ იქ კიდე შიგნით ათასობით მიმართულება არის. ეს თუ გვაქვს ქვეყანაში, თუ ლაპარაკი მიდის იმაზე, ვინ მეც დაპირდება ადამიანს? არა, იცით რა, სწორედ ის იყო წინა წლების ქართული ოპოზიციის ყველაზე სუსტი წერტილი, რომ ისინი რატომღაც და რაც სრულიად ალოგიკური იყო, არიდებდნენ სოციალურ თემატიკას. აი თუ ქრისტიან დემოკრატებს არ ჩავთვლით, სოციალურ თემატიკას რატომღაც გაურბოდნენ. და ამით ისინი რეალურად საზოგადოების დაკვეთა სხვა თემაა, მაგრამ საზოგადოების რეალურ მოთხოვნილებებს იყვნენ ნაცდენილები, რაც მათ შედეგზეც აისახებოდა.
Deci, ce mi-i uite? Ai alătă să autre baisari, sunt concretul Cipre, bizgare și s-a zugat doi bași gacin de mulodini, romi Ivan Ișuli, pirul, oblisă, orat, mă socială problematică. Hai, ca și de bazi Ivan Ișuli, cone, bas, pita. Ara, aki Ivan Ișuli, cone, ba me, alătă naclebat mimacnia, a sucat amis mizezat. Mai o propicrobor, mai bolup erioci, aseti mulodini, zgacin, negana, piroba, im tela, se da castra, angazi, zalenk, argat, snobil, ma teme, ma. Da, a se vede zalenk, argat, da, a se tot, da, mai intrigă, blad, nici o deba, am teme, bise, s-a zugat doi bistus. Anu, este teme, bise, s-a zugat doi bistus, mie, o da, igive, Ivan Ișuli, sunt hriden, ara rogorț, dasturi, arts, dasturi, de arts, arcopa. An mulodini, șei, cmina, realura, din mi se dară, minarici, Ivan Ișuli, șei, schidis, amastu, ar șei, schidis, magam, rați, tavarie, s-a zugat doi bistus, gacin, da, zalien, real. Molodini, misa, romati, olazem zimet, uite, ca da sa hadebi sahit, Ivanișul, helet ipeba, romaiesm zimet, uite, mat ciamoxnas. Ez ubrold argad, gatflili, da, și orzgam iznuli na bidžet. Deci, nu sa hleba, mai în princip și, tkanginet kotro, verer, cu eva imragat politicul nuanțe, și matus tavari, ubrold, da, mi-a nebiudit schorul, e laisarim tavari. Deci, da, dreșu, e dreșu, tim realu, besina, și rodi sad, zedumete, olgor, politicul nuanțe, bze se aubare, dreș, ta zusta, daris, iz periodi, rodi sad, sa cartulul zalian, bermus, ahles, udgas, gadarčenis problema. Acădem gamum dinare, tu când am gacerot, adameni romelit, se sarsebo, romelit, se sarsebo, minimum, mitski iarax, da, imas, da, uckot, ideologie, ideologie, gashoi, bze se aubare. Ești ubrat Olga Razar Smoklebuli Ikneba. Dres real urad. Ne bi smieri politicuri, dali se amuțana, da mi-e nimic, pa nosim condițiam, de modita se tu catru desac, i suca da interes teba, ma tu în politicuri ideologit. Dar odesac mas, sakutari usaptoebi, socialuri, usaptoebi, economicuri, usaptoebi, politicuri, usaptoebi, საზოგადოებრივი უსაფრთხოების დონეები ყველა ექნება დაკმაყოფილებული სათანადოდ. Ჩვენ დღეს არ ვდგევართ სამწუხაროდ იმ ეტაპზე, როდესაც საზოგადოებამ, როგორც მოგახსენეთ, არჩევანი უნდა გააკეთოს ან ერთ ან მეორე იდეოლოგიას შორის. Და მთავარი გამოწვევა ქართული საზოგადოების ერთის მხრივ და მეორის მხრივ პოლიტიკური სპექტრის გახლავთ სწორედ ის, რომ ქართული საზოგადოება მიიყვანოს, აიყვანოს ამ ეტაპამდე. Მინდა კითხოთ ხელისუფლებაზე, მესმის რთულია მათ ნაცვლად პასუხის გაცემა, მაგრამ trebuie să cunoști cât comentarii, să gușești relaxarea asta dacă ușire bide. Talian arheinat pasuhoben kitvefs. Realurat raspirogor picrop. Realurat gușin igzunut vara helis pleban. Iis raz igzunit cât coenu modis realuri zal. Tu se influențaro, întru cât e gibe. Tavi bahrazit gând să debai coro. Am din ida amaze metis, da amaze naclebis. Beurgir guine xos rustavat. Să halchi te mere ra. Agar personalul vii măzăru, oți da, oți da, tia ta si Adamian Igo, este ce pasă băsa că te bânda, este arăpăr sartului. Tundat s-a muzdat tia ta si copil Igo, ați scădă bânt, s-a muzdat tia ta si ucuma copil lor reforme bit, o altui zic nebada, și s-a bămise, ce eram halze, verga da veți copit. Anu, când, chiar și spune, vizgan scobat, itko si se tia, arți arăpări ar mă mhtară, gușim, ce vreau brevi? Dintre acele sople bizganțco, băsăcutorii am urmărit cele istorice albaste ore de trei măsete unde ai fost. Mi-am promis să cumari să acele sople băsșeit cos. Pirveli nisani mișarom mișcădrica, da am proces martla uca vevara perișia cerb. Sucu băsăcutorii acele sople bizșignit mi-am dinarul cu avis proces. Amitom, cum tu ești adamian urad da, sutucat profesiul adat truliat gasa gebiarom acele sople ba. Polumdit gaz, polumdă, ibriduiz, da, dar și o demisie psihologie. Ești tibar zari text. Ești tibar zari text, că tu ești na gavo marte, eu tam temas. Da, ești zali narsebit, ide ganshoe, barazet sa ubrub, da, ideologiul scho, baze sa ubarier, ar esma gram zogada, da, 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 ce ne-i politicul spectris, ca gamo, ar ce s-a bidine ionișul schelț, ar zga, hlaut isrom, izari zileva și usurile belda pirebeps, da, es misi rogorți. Așa că business-ul din politică și gândul de a ne lăsa în cărge tu își bai, să alegem trecile, dar pe care bicișe strule bicișe de. Tu cartul politică sebș. Raime îmi crebodat, dar raime s-a prătche elodati. O zilit a dist ore desrom. Am politică sebș. Dau șoții give. Tavi tu rozegam să curdiaș, și am dek șevardnatis, și am dek săracașul își mimarti. O zâlien magali molodini scharis că s-a zugat doi băși. Își ne îndelau din Italian pe urda pirebeps, dar să cumari si ico, ertan urda pirebasucve, miznam de vermi echtia, mati mart sa zgadoi bises moludini, egreve, Italian da bal nișnul za ce am udioda. Ai am izgatuali scine, bitrogurt, ceans, bidine, ionișuli, da maximal urat, tausari de simti, bis da pirebeps, micemas, da gaur bis populism, sromelic, mas, helisuple bași, mosuli, șemtrovași, irvel sa vetuiepși,
ძალიან სერიოზულად დაარწმუნა. შიდა დღეებზე მინდა გითხოთ, მე მაინც ფიქრობდო, თქვათ ანალიტიკოსების ფიქრობენ, რომ აუცილებელია, ახლა მოსანამ ხელისუფლება არის მონოლითური, მისი დამარცხება იქნება ზღარტული. Რამდენად რეალურია, რომ დაიწყო შიდა დღეობა და რამდენად უკავშირდება, თქვათ იგივე მაიამი მინოშვილის ისტორიას, რაც დღეს მოხდა, აი რამდენად არის ეს კავშირში. Და ზოგადად ზეწოლებზეც მინდა გითხოთ, ეს ზეწოლები საბოლოო ჯამში არსებობს როგორც ჩანს, ახლა მაიამი მინოშვილის შემთხვევა ზღარტული. Გასარკვევია ამ თვალსაზრისითგან ინფორმაცია მისი და შაშკინ შორის არსებულ დაპირისპირებაზე რამდენიმე თვეა გამოდიოდა. თუმცა მაიამი მინოშვილის შვილმა მიიღო მონაწილეობა აქციაში, მისმა ძმამ, როგორც თავისივე აღიარებით შეიძლება ესე ითქვას, დაურეკა მაია ფანჯიკიძეს საზღვარგარეთ არის ბატონი ზაზა როგორც ცნობილია და გამოთქვა სურვილი რომ დასწრებოდა 20-ში, უფრო წუხილი გამოთქვა რომ ვერ დაესწრება, რასაც მეორე დღეს მოყვა მაიამი მინოშვილის გათავისუფლება. ხო არ ნიშნავს ეს რომ თქვა იგივე ხელისუფლებაში დაიწყო თქვათ მათთვის არასასურველი პირების გარკვეული мотиваციით გათავისუფლება. თქვათ იგივე შაშკინმა შეიძლება ადვილად დაასაბუთოს ახლა პრეზიდენტთან რატომ გაუშვა მაიამი მინოშვილი. Არის შიდა რღვევაზე საუბარი შეგვიძლია, თუნდაც ამ ფაქტის განხილვით. Თუ ეს მხოლოდ ერთეულოვანი შემთხვევა. Ინტერ ჩემთვის გაცილებით სიმპტომატური იყო არა იმდენად მაიამი მინოშვილის განთავისუფლება, არამედ ის სოლიდარობა, რომელიც მისმა თანამშრომლებმა მაიამი მინოშვილის მიმართ გამოიჩინეს. ეს უკვე ტენდენციის ნიშანია. Იმიტომ რომ ძალიან ძნელია თუ ადამიანი სოციალურად დაუცველად გრძნობ თავს და პირდაპირ თქვა ქუჩაში მიდიხარ, ამის გაკეთება ძალიან ძნელი იყო. Სწორედ ეს არის განსხვავება, როცა თქვენ მკითხეთ რა განსხვავებს ამ მანიფესტაციას გუშინდელს წინამდებარე წინააღმდეგობის მანიფესტაციებისგან. Ეს არის რწმენა გამარჯვებადობისა, რომელიც როგორც ჩანს თბილისის მოსახლეობაში უკვე მაღალ რეგისტრში ავიდა. Და სწორედ мотиваციაზე, როცა ვსაუბრობთ მაიამი მინოშვილის თანამშრომლების, მე რა თქმა უნდა პატის უცემ მათ ძალიან მაღალ მორალურ და ზნეობრივ мотиваციას, რის გამოც მათ ეს ნაბიჯი გადადგეს, მაგრამ მე ამ შემთხვევაში ჩემი პროფესიიდან გამომდინარე თავისუფლებას მივცემ და გავაკეთებ შეფასებას. Მათ ეს გაბედეს, იმიტომ რომ უკეთესი მომავლის იმედი აქვთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ბევრი მათგანი კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ მათ მიმართ გულწრფელ პატივისცემას, მაგრამ ბევრი მათგანი ალბათ ამას ვერ გაბედავდა. ისინი რომ აი დავუშვათ ოქტომბერში რაღაცა რეალური ცვლილებების მოლოდინში არიყვნენ. Და ამეთანხმებით ასეთი ნაბიჯები ჩვენ წინა წლებში არ გვიხილავს. ამიტომ თქვენი კითხვის პათოსიც მესმის და მე მგონი ჩემი პასუხითაც გარკვეულწილად ამ შეიძლება ეს იყოს ერთ-ერთი პირველი არც გუნდა რომელმაც ზვავი გამოიწვიოს. თუმცა იცით რა, ახლა მთავარი საფრთხე რაც აი გუშინდელმა დღემ გააჩინა, გახლავთ ის რომ ზედმეტად თავდაჯერებული არ გახდეს ერთის მხრივ ქართული უცნობა და მეორეს მხრივ საზოგადოება, რაც ჩვენ ხშირად გვინახავს. Ანუ ძალიან არ დაიმედდნენ და ამ დაიმედებამ არ მიიყვანოს ეს ხალხი იქამდე რომ უბრალოდ არჩევნებზე ბოდის უით და ფეხფეხზე გადაინდოდა სახლებში არ დაჭნენ. ეს რაც შეეხება საზოგადოებას და რაც შეეხება უშუალოდ ქართულ ოცნებას, მე მინდა ხაზი გავუსვა კიდევ ერთხელ რომ ნაციონალური მოძრაობა მიდის, აი როგორ ატყობთ პროცესს ქართული ოცნება ბევრი შეფასება ზოგი ამბობს რომ ისინი ძალიან ესე ვთქვათ მოშვებულები არიან რაღაცა პროცესი არ მიდის. ზოგი პირიქით ამბობს რომ ჩანს რომ ბიძინა ივანიშვილს და მის თანაგუნდელებს აქვს ძალიან კონკრეტულად გაწერილი გეგმა, რომლითაც მოქმედებენ. Ну, თქვათ ეს გეგმა მოიცავს ზუსტად იმას, რომ ისინი მშვიდად არიან და მშვიდად ნაბიჯ-ნაბიჯ რაღაცას ანგრევენ, ну, ანგრევენ მოწინააღმდეგე ძალას. Ну, გეგმას არ ვიცნობ, ამიტომ მე მასზე ვერ ვისაუბრებ, მაგრამ გარედან როგორ ჩანს ეს თქვენი თვალი? გარედან გუშინდელმა დღემ, გუშინდელი დღე ამისი გარკვეულად საკმაოდ სოლიდური შეფასება იყო. თუმცა მე მინდა ისევ იმ თემას მეუბრუნდე. მთავარი საფრთხე რაშიდებს, რომ ნაციონალური მოძრაობა დღემდე რჩება და დარჩება ალბათ არჩევნების ბოლო დღემდე ძალიან სერიოზულ მოწინააღმდეგედ, უსერიოზულეს მოწინააღმდეგედ და იმ ძალად, რომელიც ალბათ შეეცდება საკუთარ თავში კიდევ იპოვოს რესურსები იმისა, რომ არჩევნების ბედი თავის ასარგებლოდ შეცვალოს. მათ ისინი ალბათ დათმობენ თბილისს და ეს არჩევნების, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ანაბანაა, რომ ხშირ შემთხვევაში ცდილობენ საკუთარ რესურსებს არჩადონ უკვე წაგებულ ასე ვთქვათ თამაში და ძირითადი აქცენტი გადაიტანონ დაუშვათ იგივე რეგიონებზე და შეიძლება მათ დაუშვათ მე უბრალოდ ხშირ შემთხვევაში დამისვამს ბოლო პერიოდში საკუთარი თავისთვის კითხვა ისმის ეს ინფორმაცია ხო აი წარმოვიდგინეთ რომ ნაციონალურმა მოძრაობამ საკუთარი სიის პირველ ნომრად წამოაყენა ვანო მერაბიშვილი
თქვენ წარმოგიდგენიათ რა მხელა რესურსის მობილიზება მოხდება უეცრად ნაციონალური მოძრაობის ირგვლივ. Აქ აღარ არის საუბარი მატერიალურ, ინტელექტუალურ, ადმინისტრაციულ ძალისმიერ რესურსებზე. Იგივე ადამიანური რესურსის მობილიზება, საკმაოდ სერიოზული რესურსის მობილიზება მოხდება. Ამიტომ მე ფიქრობ, რომ ალბათ ქართულ ოცნებაში ითვლიან სხვადასხვა ვარიანტებს, იმიტომ რომ აი ეს მიუხედავად იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა გარკვეულ საპასუხო რეაქციებს, რეაქციების გარეშე არც ერთ ნაბიჯს არ ტოვებს ქართული ოცნებისა, მე ვფიქრობ, რომ მთავარი კოზირები მათ მაინც ხელში უჭირავთ. მთავარი ბრძოლა ჩვენ მაინც წინ გველოდება. რაც შეეხება ისევ ქართულ ოცნებას, ჩვენ თბილისზე უკვე ვილაპარაკეთ და ჯერი რეგიონებზეა მეთქი, მე ვთქვი. Თუმცა არის რაღაც აქტიურობა რეგიონებშიც, თქვათ, იგივე გეგმა, რომ წინასაარჩევნო პროგრამის თქვათ ელემენტები, თუ შეიძლება ესე ითქვას, სხვადასხვა რეგიონში იქნას გამოქვეყნებული, ანუ ერთიანი გეგმა კი არ გამოქვეყნდა, თქვათ, ახლა 7 ივნის უკვე ქუთაისში იქნება, შემდეგ ალბათ სხვადასხვა. Ეს ქუთაისი იქნება სიმპტომატური, იმიტომ რომ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ნაციონალები ქუთაის თავის ქალაქად განიხილავენ დღემდე ამ მომრჩევლის მხარდაჭერის თვალსაზრისით და მიმინდა ერთ რამეს გაუსვა ხაზი, რომ დღემდე საქართველო იყოფა ორ სხვადასხვა საინფორმაციო ველად. ერთია თბილისი, სადაც მოსახლეობას მიეწოდება ალტერნატიული ინფორმაცია ხელისუფლებისგან განსხვავებული. Და მეორეა რეგიონები, სადაც ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა გაცილებით დაბალია, ალბათ ეს ალტერნატიული ინფორმაცია რეგიონების 20-30% თუ მიეწოდება. Da, ქართული ოცნებისთვის გარდამტეხი იქნება სწორედ ამ ალტერნატიული ინფორმაციის მიტანა მოსახლეობამდე, რაც ფაქტობრივად პირდაპირ პროპორციულია იმ მოსახლეობაში გამარჯვებადობის რწმენის ჩანერგვისა და დაუშვათ იმ ტიპის მობილიზაციისა, რაც მან თბილისში მოახერხა. ძალიან დიდი მადლობა ხათუნა დავილოთ მოვლენების განვითარებას, ცხელი ზაფხული გველის ნამდვილად და იმედი მაქვს კიდე გიხილავთ ჩვენთან სტუდიაში და განაგრძობთ საუბარს და შემდგომაზე შევამოწმოთ ჩვენი მოსაზრებების სიმართლეს და ჭეშმარიტებას. Nicaragua-ს, Venezuela-ს, Tuvalu-სა და Nauru-ს შემდეგ აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა შესაძლოა კიდევ ერთმა ქვეყანამ, ამჯერად ევროპულმა სერბეთმა აღიაროს. Ამის შესახებ რადიო ეხო მოსკვისთვის მიცემულ ინტერვიუში სერბეთის ახლად დარჩეულმა პრეზიდენტმა ტომისლავ ნიკოლიჩმა განაცხადა. Nikolić-ის თქმით, Kosovo სერბეთის შემადგენლობაში უნდა დარჩეს, აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი კი დამოუკიდებლობას იმსახურებენ. Serbetis prezidenti Kosovo-ს დაბრუნების სანაცვლოდ მზადაა უარი განაცხადოს ევროკავშირის წევრობაზე. Საქართველოს სეპარატისტული რეგიონების საკითხის განხილვა კი სერბიის პარლამენტში შესაძლოა უახლოეს დროში მოხდეს. Თემაზე მატრიცაში საერთაშორისო ურთიერთობათა სპეციალისტი ლევან სუცკიძე. Საღამშვიდობისა ლევან. Პირველი კითხვა არის, მოულოდნელი განცხადება, ნამდვილად არავინ არ ელოდა ესეთი ტიპის განცხადებას. რაში შეიძლება ჭირდებოდეს სერბეთის პრეზიდენტს ამ თემაზე თქვა მანიპულირება თუ პედალირება როგორც ამბობთ? აა, პრორუსული განცხადება და ნაციონალისტური განცხადება, ამიტომ მოულოდნელი არ არის, იმიტომ რომ პრეზიდენტი მოდის იმ პარტიიდან, რომელიც ძალიან ნაციონალისტური პარტია იყო, რომლის ერთ-ერთი ლიდერი თვითონაც იყო და რომლის თავმჯდომარე დღეს ჰაგის ტრიბუნალის წინაშე უნდა წარდგეს ოტახანში, ამიტომ ამ მხრივ მოულოდნელი ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ კოსოვოს საკითხი სერბული ნაციონალიზმისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ისევე როგორც პრორუსული ორიენტაცია. Და მისი პოლიტიკა, მისი გაცხადებული პოლიტიკა მდგომარეობს იმაში, რომ თითქოს ერთი ფეხი სერბეთს უნდა ჰქონდეს დასავლეთში, ევროკავშირში, მეორე ფეხი რუსეთში. Და გამომდინარე იქიდან, რომ სერბეთი არ არის ეკონომიკურად ძლიერი ქვეყანა, ძალიან დიდი ფინანსური და ეკონომიკური პრობლემები გააჩნია, ძალიან მაღალი სოციალური დაძაბულობა და მის ერთ-ერთი მთავარი დონორი, ერთ-ერთი, მაგრამ არა ერთადერთი და ეს მნიშვნელოვანია, არის რუსეთი, რომელთანაც მას მჭიდრო ენერგო პარტნიორობა აკავშირებს. ასევე რამდენიმე წლის წინ $1 მილიარდი მიიღო საბიუჯეტო დეფიციტის აღმოსაფხვრელად. აქედან გამომდინარე, ნამდვილად არ არის გასაკვირი ეს განცხადება. თუმცა, რა თქმა უნდა, არასასიამოვნო და არ არის კარგი განცხადება. მაგრამ რუსეთის თემა გავაგრძელოთ ცოტა ხანი, დავუბრუნდით ჩემთვის თვითონ უშუალოდ განცხადებას. რუსეთი ცდილობდა, ვთქვა, ნუ გასაგებია ტუვალუს შემთხვევა და ნაურუს შემთხვევა გასაგებია, ხა იქ ცოტა სხვა სიტუაციაა, მიუხედავად იმისა, რომ ვთქვა, ყველა დამოუკიდებელ ქვეყანას პატრის ცენტრზე, ვთქვა, თავისთავად ვითარება ცოტა სხვანაირი. Მაგრამ რუსეთი ცდილობდა, ვთქვათ, იგივე თამაში ჩაება ლუკაშენკო. იყო იქაც პარლამენტში განხილვამდეც კი მივიდა საკითხი, თუმცა მერე დაიბლოკა ეს საკითხი, ანუ ლუკაშენკოზე რაღაც ზემოქმედებაც კი მოახდინეს, ხო, ვთქვათ, იქ გადაკეტეს მათი რძის პროდუქტების ექსპორტი. ანალოგიურად, ვთქვათ, იანუკოვიჩიც განიხილება როგორც პრორუსული
Zala, am șemt hoși, Adam Ienil, m-am spus, da, pentru că au ori NATO și Ucraina și Ionze. Homar are sabt heron, serbeti s-am gadat scot ele. Tu că s-a văzut și serbeti parlamentul, m-ar lăsa ariareps. Abhazit se sam hrătuse, ti s-a mucit de globas. Iar gorit alga gamuit, eu sunt din Kuehne și Rom, lipsat rusetis protectorat at moi azrebi. Nu, pirot scolul s-a tuit în parlament și zalian rtulik, ne bam si gata în adă, și s-a zlebelia. Ez ganțha deba, se tocat, am istodinita țarii, am pirobebuli, s-o tot ahnisin arceului prezidentii rusă, cim opeboda, s-a dat zbeș sau broda, și s-a zlu economicul urtiertobebze, business urtiertobebze, gitstilo, s-a dat serbeti, s-a hale geopoliticuri, roli, vom nahosta, itamașul se stroli, rogot, schidma, Germania, s-a dat rusă, șoris economicuri, ca și s-a dat șendeg, am itom es maneuria, rumelic, albat arctului se aduligan sa horțele belicne în parlament, ci ga un din rector, x hoazale bizarie. Arctul este tidi, gadam, scoate upirate sau baux, mis partea, strumele, tuiton coaliția și ase, scoa partea, iptan. Am întâmplat să se ase ioliga satanii aricneba, iscoa că nebi romele mațahi, are sat, când argul este scop, sahan, ci foieps, romele, tați, practicul at arena, eri gavline, arga, cine, tu soplio, politica, zic, hol, magram, gul scop, scoa, cu at Latinului Americii, scoa, nu, romele, tați, zogma, parlament, magani, hil, da, și unde, isi ne arem, cu etra, da, antidasa, luri, politici, zgamta, rebeli, cu etra, isi sahan, ci foieps, romele, biți, tamok, ide bulni, arien, garco, ulcila, da, sau leti, se euro, ca și dispoziția, ze, Aberat u propțila tu udgebien, am să acit. Tehnica, eu rog aușir dispoziția are, tu cuatro să arătăm teritoriul damu, că de blabă are scăzut și o hebeli. Și să vom încet. Zalenr tu lei cineva, nu ertis cu și da politicurat, mă urăsc cu sagare o politicurat, eu rog aușir dispoziția în gaun din arest, cu el zalenr argat gaih senet, Lukashenko zda Ucraina și Magaliti, mi-u hedau tim sa ruseț madze, zemok medebi zalenr didi berket epigačni, atunci Ucraina stovi, că sa dați zalenr didi nacili, ir da pir pro rusul da rigans obili da Ucraina, eu rog aușir și șesulis didi perspectiv. Are acmașii de sus serbeti, ucoe, supasovan, ceur, candidata taris, aghiare, buldeirta, dertina, bidjima, zdar, ce Kosovo, stam, ne tak le bi da regulire. Urtiertobi, samit om, rad kmaunda, atuit zalian didi pactori, ik neba, tuit un euro ca ușiris reacția. Rad ce heba imas tu rombelim hare. Tu ki am șim tu și tu ki tu cadet cu etel, mai insum aghiarul, am cazat izdam o ghide globa. Ramdin ad realuri, ik neba, serbeti, ca htes euro ca ușiris nazi. Și ar se buse să te orientirom, ai să te. Caertia neba, ho, kvernebis, romelis, tlianubas, agiareps, concretul, kvernis, tamu, kidevlobas, teritoriul, tlianubas, da, se șemdec, ucepam, caertia neba, și șevi, des, kvernebis, romelis, sau hrivat, targul, ai principiul, azi, tlianubas, Europa, și risa, ucepam. Ok, mi-a picro promes, alem, nișnalovani, sakit, higah, debat, uitom, Europa, și risa, da, serbetis, da, hluebis, sakit, șemi, uhedat, insaro, formal, urat. Erta de tipi groba cu serbez dacă nebuli Kosovo stanur tertobis normalizația, esat că nu da iconieps da arga aduilep serbetis șesua se Europa. Tumca prezident Maganec Hadaru iz Kosovo s-a năstut zadari ru Europa. Ima gram Kosovo s-a năstut zadari ru Europa. Rat că nu da serbet, es arsebuli politicuri reale lobidean gaun dinare. Შეუძლებელი ჩანს იმ მაშინ ისთვის აკეთებს მე წავიკითხე შეფასება რომ ეს არის კარკულტილა შანტაჟი ხა უხერხულია ეს ტერმინებში განხილვა პრეზიდენტის განცხადების მაგრამ მე ვერ ვიტყოდი რომ შანტაჟია იმიტომ რომ შანტაჟი ნიშნავს იმას რომ რაღაცის საშუალებით შენ ევროკავშირის აშანტაჟე ვის აშანტაჟებს სამხრივ გაუგებარია იმიტომ რომ ევროკავშირის პოზიცია არ შეიცვლება ამ საკითხის მიმართ და ევროკავშირი ასევე ამ პოზიციას ასე ვთქვათ დაამუშავებს და იქნება ეს Discuții s-a gândit, tuiton serbetan, ați văzut? Tumca mă epicropez rusetan da ahlui bisken uprogadat gmuli nabijiari, tuiton ez ganțhadeba. Sakma o diseti ganțhadeba, ramat și s-a zlua meticatil ganțhopa mă upolos ahal prezident, uprometi care ga agos, nu știu, supromet proiecte, ze mușeau baga hadoșe s-a zlebeli, am tot mai crat că mă unda ikneba, garcoeuli, pragmatuli. Interesi ușual prezidentisa an misi ahalim taurubisa, magram ratkmonda amis satsina am degod brawali sva faktori arsevos romelic mogaxsenit. Leon, amine, kithot, isev tu daubrundebit imot kveqanas romelmats aghiara, tkot, chveni separatistuli teritoriebis damoukidebloba, martalia es otkhi kveqana gamurcheulia, tkot, antidasavluri ritorikitats, antidasavluri khmedebebitats da, prinsipshi kha, nu, Venezuela metnakleba, tkot, tavisin autobis maragis gamo, mains Mă întreb dacă le-am
separatistul teritoriului bisharde. Șeile bătoare gamuițiu sunt gargoului procesi, gargoului gargzele mii, o să mă nu ne nu modi pierda pentru că trăuria ta sluat le-a avut și Arsebos, Kanskobe, Bimacioris, Europa Șic, Arari, Suli, Tahmo, Baimaze, Vinda, Itsko, Tkot, Ezomi. Arsebos, Kreknemir, Omil, Tamo, Sazrebitac, Saka, Šulia, Damna, Šave, Spirda, Pirot, Tkot. Horga, Muic, Horik, Nemes, Ras, Precedenti, Tesko, Kreknemir, Mahor, Šeil, Bagait, Valistin, Tkot, Serbetisac. Tausa, Atko, Tuki, Serbeci, Eseti, Samcu, Haro, Pakti, Mohteba, Esa, Arkineba, Kargi, Magaliti, Skobistuis, Tunca Argonia, Roman Gadam, scoate rolul ei tamașos, iseti cu ecne bizgada, scoșemtgum gada scoate levebze, romle bic aminsknian, sagario politica și imitom rom, sakartuelos, teritoriul, ocupații, legitimul, atahiareba, am cu ecne bis practicul interesepsi arșeris. Cu atahal arceul, serbetis, prezidentis, practicul, pragmatul interesepsi arșeris, șediodes, rusetanul promci drodalistului. Magram, aseti gada scoate levebze mi reba arșeris, didi britanetis, aprangetis, germanii, șertebul, state, bizda, mravali, schoasa, hanțipos, interesul romelic cămnis amins. Ha serbeti tradițiul mocavșirea rusetis, romelic activ radeț în AMDG, bode NATO-s campania, etnic uricmen disci în AMDG, rode sa gilet din șidobien musahleobas. Kosovo și Rogoz Githarites, partia sa cum naționalistul, partia romelic, am sa kit hepta sa cum dat, klosidga, samcu harode, este tradițiul ca și rebi, ar se usmagram, schwa, didi gauleni în sahanci poebis. Mindinare interesepsi, esarșe distrugă. Principi, și aici le văd varu, am inițiația Moahtinos, este tot cu inițierea Moahtinos din procese vis, românii din Europa și midis, mă gândesc, da parul, iar tot are separatistul regiunii, practic, tot la Europa cu ea, n-a scos, se haro, cu zahăr. Ați văzut, da, Europa se probleme, bi, Europa este sahali arari, cuengan ar sau loben teritoriul, în tlianul, bi, probleme, sunt matausi, talian samcu haro, da, tragicul istoria gacine, tam s-a zgrobit, bi, smudmi, bi, gada, heduis, am izgamo conflicte, bi, dar atkma, da, Europa s-a arat Ops, mis samezobloși, gamțoave, bavitarebis, da, arăți cum sunt gamțoave, bavitarebis, balcanici, ca se vede, da, tu ești un tavis european, geograful, ca se vede. În principiu, și arăți pe ei, ești sahip, tu arăți pe ei. Ar arăți arăți pe tavis, tava, tu ești mohteba, martel, solduri, ești hneba, zalian, sudi, magram, ეს ვერ შეცვლის დინამიკას, ანუ ყოველთვის იქნებიან ქვეყნები, რომლებიც შეეცდებიან იყვნენ რუსეთის სატელიტები და მათი თამაში ითამაშონ და იქნებიან ქვეყნები, რომლებიც ამის საპირისპიროდ გამოვლენ. საბედნიეროდ დღეს ცივილიზებული მსოფლიოს დიდი ნაწილი და ევროატლანტიკური სივრცე მთლიანად აღიარებს იმას, რომ ეს მიწა ჩვენია და ეს მიწა არის ოკუპირებული. ამის ძალიან მნიშვნელოვანი და საერთაშორისო გადაწყვეტილება ამაზე გადამწყვეტ გავლენას ვერ მოახდენს. ამ თამაში, ვთქვა, თამაში დავარქვა პოლიტიკურ თამაში. Ramdenat, șeuzile, sakartvelos diplomatias, gargoyulat, șecualos, es vitareba. Tigi, cum se brzane, bitrom, kvekne biromle, bismanic prorusule, biarian, rusul, tizgavlin, skoșarian, tizilat, mai izruset, tizamaș, tizamaș. Ramdenat, realuri, iar uci, șeuzile, iseti kvekne, nu, ca serbet, mă opri, gamu, atska, da, tavi se, ca da, spati leba, romenic, anic, neba, anic, neba. Sva kvekne, bze, zegavlin, istul, sarsit, ra, cala, sakartvelos, ra, șesa, zdeblo, bi, ak, tuki, ak, saer. Nu, upravo, sko sa hazgao, sunt imas, serbet, arari, ertnișnelom, nad prorusule orientacije, simit, orom, mas, asebe, pragmatul interese, bi, da, sau lecic gacine, da, manza, angargatici, srum, verši, akce, sizur, xeurokau, širs, aravner, da, obrunec, Kosovo, mimo hilad, mama, valči, da, marto, ruseti, mas, vers, gadarči, si serogos, vers, gadarči, na rusetma, serbetu, ki, amas, gadarči, na kuja, NATO scena unde campania zda verșe în arciuna misiertie nu va rogoți mase surda, am to mesma tu Natelia tu rogoria zalta balansi. Dreptsoplio și ra ce heba ima stura și uzulea sakartuelu zgalaketos, nu e picro sakartuelu tauisi gauleni den tauisi coni den gaun dinare, gadam scoat gaulena sahala ima ze ruseti da api na sepstu araragat sahala energo proiecte serbecin sa adnes vaga în Europa și ce n-ar și guzlia, magram ce n-ar și guzlia ar și ucnat ahali ისეთი საკითხები, რომლებიც ჩვენ საწინააღმდეგო ამდეგო დიმუშავებს. Ამ მხრივ ჩვენი ქვეყნის ცივილიზებულ განვითარებას, მისი პოლიტიკური ინსტიტუტების ჯანსაღ განვითარებას და ყველა იმ პროცესებს, რომლებიც მიმდინარეობს საქართველოში, მის შემდგომ დემოკრატიზაციას, ამას ექნება ძალიან დიდი ეფექტი, იმიტომ რომ ეს სკეპტიკოსებს, რომლებიც წინააღმდეგი არიან, თქვა ჩვენ იგივე ნატოში გაწევრიანების, იგივე ევროკავშირთან დაახლოებით, მაგრამ ასეთ შედარებით უფრო ცოტა, გამოაცლის საკმაოდ ბევრ არგუმენტებს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან დიდი მადლობა.
უკვე რამდენიმე კვირაა მატრიცაში რეგიონულ ჟურნალისტებს ხელისუფლების ზეწოლა ერთ-ერთი მთავარი თემაა. Სამწუხარო საქართველოს სხვადასხვა კუთხეში მომუშავე ჩვენს კოლეგებს ხშირად არ ეძლევათ საშუალება თავისი რეპორტაჟები ფართო აუდიტორიას აჩვენონ. Დღეს მატრიცაში ლაივ პრესის მომზადებული მასალა, ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე სახელმწიფო ტრაქტორების გამოყენებისა და მიწის დამუშავების პრობლემებზე. Magram da programe buladi po Spartovi, amdeni drif, Spartovi, amdeni drif, da mere Davido. Arce boda tu, moasul da tu, ar moasul da mere Davido. Sarto ti si rava te shune moi pnesnica. Ah, la unda da vezi liu kosun da su. At mai sam da kola brif na te slavun da iko su marceni. Traktore sarto tu. Sulle vitale le chansi mesi, sono oggi mica da un da un musale bellico. Rogoramo musale bisa virace bi mocha ben sadra showlo ben ima didira odono bi satwa bi bunda pula de pulicunda pala perida me vekar mo pula bi teche. Mica romo bi te zian bi teberu bi speci da knuli unda e questo. Da, bolos, tradițional, ce gaxenim, trăim, când imi o să zrebe video, idee, bi, șegi, zliat, martivat, mogot, zot, electronul, posta, zerom, nismi, samorca, samsut, epșie, ecran, zahedat. Și acum te vei dărtva în schoal, sustat, adze, mețhreze, matrisași, nahomdis.